შემდეგი თამაში, ამ თამაშს ქვია აბა დამიხატე სიმღერა თუ მაგარი ხარ. კაი სახელი. ეგრე დავარქვით. აი ტრაფარეტებზე არის მონიშნული სიმღერების სახელები, ქართული სიმღერები იქნება სავარაუდოდ ჩემი ვარაუდით და ჩვენ უბრალოდ რამენაირად ჩვენს მეწყვილეს, ისევ გუნდებად ვარ დაყოფილი მე და ნიკო და შენ დაილო, ჩვენ მეწყვილეს უნდა დავუხატოთ სიმღერა. როგორც გაგეხარდება რა. ასპარეზს გითმობ ბატონო კახაბერ? ვინ გადის? მოდი შენ დაიწყე. ზედა ტრაფარეტი ავიღოთ, ჩვენ არ გვაჩვენო, გაიხედე. ჩვენ არ გვაჩვენო, შენ თვითონ შეხედე. აბა. რას ხატავს? ჯერ ვერაფერს ვერ გული. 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 აჰა. ჩიტი. ჩიტი. აა მე ვიცი. ის ხო არ არის? რა ჩიტის გული გქონია? აჰა, არა. ჩიტის გული. არწივი, გული. ის არწივია აშკარად. ეს გულია. ორი გული არწივი. მგონი ფრთებს ამოძრავებს. რატო ვამბობ? რატო ეხმარები? რატო ეხმარები? არა. არა, ფეხები. ფეხები და არწივი. დახატვის დრო გავიდა. ეხლა უნდა ეხლა უნდა გამოიცნო. ესე იგი, ეს რა არის? გული, სიყვარული. სიყვარული, ორი სიყვარულია. ვიცი, ვიცი! სიყვარული. აკეთებს იმას და ამას არა. აა ვიცი! საღოლ კახაბერ, ოჩა. აღარ უთხრა არაფერი, არ უთხრა. მოდი ცოტა არა, მე არ ვარღვევ წესებს, ა? ჩიტი დაფრინავს. ხო, კარგი ნახე? სიმღერაა. სიყვარული დაფრინავს, სიყვარული. ბრავო! რა მომღერი ხარ? ბრავო, ბრავო! ადის ეს? გავაგრძელოთ, ყოჩა. გავაგრძელოთ. ესე ვერ ყოჩა! ყოჩა. არა, ძალიან მაგარი. პაცა კარნახის აგიშლით, აგიშლი და დავა ნიკო, მოდი ჩემი ჯერია, შენ ემზადები, ხო? ნახე როგორ ეგრევე შევასრულე. დავიწყეთ. დედამიწა. აჰა, აჰა. მადლობა დახმარებისთვის. ეგ არის ხო? აჰა. გაჩერებაა ეგ-ა? აა, ვიცი, გამოვიცანით ჩვენ. ვთქვათ? ხო, ეგ არის, ეგ არის. არა, ჩვენ მე უნდა ვთქვა. მე მიხსნის. ჩვენ ნუ შენ ვერ გამოიცნო, ვიცოდე რომ დააფიქსირეთ, რომ ჩვენ ვიცით უკვე რა შეა საქმე, რა. კიბიდან ჩამოვედი. აქ რა ხდება? ა? აქ რა დედამიწა ტრიალებს. აჰა. ხო? გააჩერე დედამიწა. ხო? ეგ არის, ეგ არის. დედამიწა ბოლო წამს ვანიკო ყოჩა. Yes, yes, მოვიხარე, აბა ილოს ჯერია, მე წავშლი ახლა. შაშალე? ჩემს დახატულს მე თვითონ. მინდა გითხრათ რომ ვერასოდეს ვერ გამოიცნობთ ეხა. მე ვატყობ რომ ამას ვერ გამოვიცნობ, ხო? ვერც მე ვერ გამოვიცნობდი. რატო პანიკას? დაკვეთელო. აა, გამიცნო რა. რა ცუდი კაცი ხარ. ბიჭო, მოიცა, ეს არის დარკვეთი, ხო? ეს ის ქალია დარკვეთიდან. რა დიდ გულა არის თან. ხო, დიდი გულია. აა წავიდა. თვარე და აი უკვე რო ხიხინეს, უკვე რო ხიხინეს. იქნება გზა და გზა. თვარე, თუ რაღაცა გავარტყი მითხარი. თვარე გზა გზა მივდის თვარე ღამე ქუჩას მიუყვანი. ცეკვას, მარე ვერ და რა. ვერ გავაკეთე. ამის დახატვა თუ შეიძლება ნეტა. აი ეს უნდა დაგეხატა. რა მოიგონე ბიჭო. წავიდა. ესე იგი, ნახე რა ხდება, უცებ უნდა მიხვდე ეხა. ეს გზაში შეგიძლია თან ესა, ვთქვათ, რაღაცა. ან ძაღლი ან არა. მაგ რა ხატავს? მოი, მოი, რა სხვა? ფაფარია. ფაფარია. აა, ცოტა ვერ არის ისეთი დახატული, ეხა რა თქმა უნდა, მაგრამ უცებ მიხვდები ეხა, შეხედე. ვიცი ეს სიმღერა ყველა ვარიანტში? კი, ყველა ვარიანტში იცი. ყურძენი. ყურძენი. აჰა. მეც ვიცი! მეც ვიცი! უნდა მიხვდე. მეც ვიცი! ილო მარიცისო, ილო მარიცისო. აღარ დაგიხატოს, მეტი ხო არ გიმღერე. აი ეს ერთი წამი. ყურძენი და ის რა ხატია? და არ უთხრა, მოდი გეხვეწები რა არის. გელია თუ რა? არა, არა, მაგრამ რა არის? ეს თუ მგელად აღიქვი, მაშინ ა თხამ ვენახი. შეჭამა ბიჭო, შეჭამა. მეტი რაღა დაეხატა. ჭამას აუ ძალიან კაია რა. კაია. ძალიან სახალისო. აა მე ვიცი მგონი. მეგობარს ჩახედე. აბა რა, აბა რა, აბა რა. ლა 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 ლა. აუ რა კარგი თამაში. ბიჭო, ძალიან კაი თამაშია. აჰა. კაი. კუნინძები. არ არიან კუნინძები? ისა საზამთროს სიწითლით არა, ის არის. გუშტი უჭირავს მოკლედ რა. ბიჭო, საზამთროს რატო? არა, არ არის ეს და იგივე, მაგრამ მაინც საზამთრო სიმღერა იყო ისა, ხო? არა, ის არ არის. ეს ვიღაც გოგონა ბუშტით და შიში ფილმებიდან არის რაღაც. ნავი მიქრის წყალში. წყალში არ მიქრის. ანუ რასაც ხატავს, კარგად მღერის ხომ ეგ არის. ნავს სხვა რამე ემართება. არ მიკანა ხო, თუ იტყვი შენ გამოიცანი. გაქვთ ვერსია? არის ეგეთ სიმღერა ნავი მიქრის წყალში. კაი, დრო ამოიწურა? აბა, ეხლა განვიხილოთ. მოიცა გაჩუნდი. აქ რა ხატია? ვინ არის? მასწავლებელი. აი ეს როგორ უნდა მივხვდები? ცოტათი გოგო. გოგონა, ხო? რა ჭირს ამ გოგონას? წესებით მოსულა იცინი. ვიცი. მაგრამ ის არის ხო? იძირება გემი, მაგრამ ყველაფერი რიგზეა. ბანანაც ხო დაცდები. წააგეთ, всё. ავაგე. ავაგეთ, ჩვენი გაცემული პასუხი იყო და მე ვერ არა, მართლა ვერ გამოვიცდი. მაგრამ შეუძლია არ ინერვიულონ, უკვე წინ არიან ისე და. ყველა ვარიანტში წინ არიან. ისედაც წინ არიან, თან წინა თამაში მოიგეს. ვაი, ვაი, ვაი. აა, ზესტაფონო შორდები, ტრაფარეტს ხატავს, დააწერს ზესტაფონს, მერე ისევ. მოიცა? მოიცა, მარტა თეთრი რელსები? არა. ხო, ესენი. თეთრი რელსები არ არის? მაშინ ეს რა არის? მატარებელი. კი. ხო, ეგ არის? ხო. იქრის მატარებელი. მატარებელი. ხო, ხო. იქრის. ხო, ანუ ეგ არის. უცნობი სიმღერაა? ხო, ეგ არის ვაგონი. ბრავო, ილო. აი ხა ეკუთვნის, მასაც ეკუთვნის. კოჩა, კარგად დახატე. კარგად, აი ბოლო ძალიან მე კარგი. მგონი ეჭვი არავის არ გვეპარება, რომ ამ გუნდმა გაიმარჯვა და კერძოდ კახაბერმა გაიმარჯვა.